მე მეგონა ყველაზე მეც ასიმებო აი კაკალ იმენა ასოცირდება სიმართლე ფილოსოფს დასასაულებს მეც სულგად სალამს არ მივიღებ შავარო აი სული ეს აი სულ მომწარია მომწარია სულ ეს გაფრთხილი რომ ამასაც ძალა აღარ აქვს არ ეს ხეხილმა თავი არ გამოიტანს მეორეკეს უკვე ვეღარ გურორი ასე რა 10 ალბათ 10 გრადუსამდე დაარტყავ. აი ეს ზირი ნახე. 6 6 აი ესე. თუ დამწვარი. ეს ხო? ხო არ შანსები ამ ხალხს და ეს. არაფერი. არაფერი, ყველაფერი გააფუჭა საერთოდ. აი. ყუდრებში, ყუდრებში გადარჩენილა რამდენიმე ღერბალი. არა ეს ვაიც არ გამო არ გამოიწეს, არ განვითარდება. ხო. არ განვითარდება. ხო დაზიანებული. ამ ბიჭებს ვანახე და შიგნითკენ არის გაშავებული. ა? ა? შავია? ო. არა, ეს არა არ გამითარდება. ა? რომელმაც უნდა არსებოს ეს თქვენი ბაღია. ეს ჩემი არა, ჩემი ზემოთ არის. ო, რამ შეიძლება გერტენა დაზიანები. და მე ტყემალი პირველად ვნახე მოყინული, კაცო, აი იქ ტექსაზე. ტყემალი რომ თლიად მოფშურკული, აი ისე რომ არაფერი აღარ გამო. კანა ვერ დავძარი და პლასმასით გავხეხე შუშა. და კაკლებს რა დამართვია კაკლებს? კაკლებს უ გაშავებო. მე მგონია რომ გიხმეს კიდე. მაი მომავალ წელს მაგის შიში მაქვს. გორს არ ახსოვს ალბათ, ხო? არა, არა. ამ დროს. არა ახსოვს. ესე რომ გაფიჩებული იყო თელემოსავალი. ეს წელი საქართველოს სოფლის მეურნეობისთვის კატასტროფის ჟამი იყო. ჯერ გრიგალმა და ქარემა გაანადგურეს აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოს. პასუხად ხელისუფლებამ გააუქმა საგაზაფხულო ვაუჩერები და დატოვა დაუმუშავებელი 10-ეულ ათასობით ჰექტარი სავარგული. დღეს გორის რაიონში, ქართლის ზონაში, ყინვებმა მთლიანად მოსპოდა, მოსრა, მოსავალი და რაც ოკუპანტებმა ვერ შეძლეს, ყინვებმა შეასრულა. ხელისუფლებიდან არანაირი დახმარების ნიშანწყალი არ ისმის და არ იგრძნობა. ამ ფონზე დაცლილია 400 სოფელი საქართველოში. და როგორც ჩანს, ხელისუფლების პოლიტიკა, რომ გლეხმა საბოლოო დაიღოს ხელი მიწაზე და უცხოელები დაეუფლონ ჩვენ მიწის სავარგულებს და ამისათვის საკანონმდებლო ბაზაც უკვე მზადა აქვთ. ჩვენ არც ერთი გოჯი მიწა არ უნდა დავთმოთ, არ უნდა დავთმოთ არავის და ხელისუფლებას მოუწოდებ. მოიკლოს ფუფუნება და გადმოისროლოს ფერი რეზერვები აი ამ დაზარალებულ გლეხებთან და ფერმერებთან. სანამ ყინვისგან დაზარალებულ ხეებზე თვითონ ჩამოკიდებს გამწარებული ხალხი მაგ მინისტრებს. აღარ სტყემალია კურკოვანის სახით. არც ბალი, არც ქლიავი. ვაშლი ხო, მიწასთან არის გასწორებული, დღევანდელ პირობებში რო შევხედავთ ამას, შეიძლება ჩვენ სოფლის მაცხოვრებლებს სახში ზამთრის სტყემალიც აღარ ქონდეს. კაკლის ნასახი ხო აღარ იქნება. და იმის საშიშროება გვაქვს ჩვენ, რომ ეს წელს თუ არა მერმის შეიძლება მიწასთან გასწორდეს, აღარც მოისხას და აღარც იხაროს. ზარალი ისეთი დიდია, რომ 100%-ნა 1% არ არის გადარჩენილი. კატასტროფული სიტუაციაა. გაოგნებულები არიან მთელი მოსახლეობა. აი რომ იტყვიან გლოვის დღეები აქვს გამოცხადებული. დაინტერესდა რომელიმე ხელისუფლების წარმომადგენელი? კვირაზე მეტია ხო ასეთი ამბავი მოხდა. ჩამოვიდა ვინმე შეგვეკითხა რა მოხდა, რა დაგემართათ, რა გზას მივმართოთ, რა მექანიზმი გამოვნახოთ, რა შეიძლება გავაკეთოთ, არავინ.